Curti se reduse de Tigris municipalitatea bisjamuri buget și 7 milion as atiatasi larit ganisazram. Gamgeblebi mauka itian, ras unda muahmaron devnile bispuli. Izulebit gade adgilebul pirevcerki de beuri problema act. Da sahlebe bisnațil și musagarebelia sac analizatio sisteme bis problema și sacetebelia sac horebeli sahlebe sahurabebi musac obia sac zao infrastructura. Musac esrigebelia sabau șoscoerebi da musagarebelia sazugadoebrivi transportis problemat. Cacireba și vart, ra, rout quat, ra, heoba dau carge da, caragawa ketuba, ra. Devenili sahmare baris, ormuza hutilari da, aris, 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 egaris. Cuelam atavidan magisura, metiera ferit. Ehla, virogorari, cuelam, tavisak mesuda muvaros. Ucis halk sa halk gacere buliaza. Ეს ადამიანები თიღვის, ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტებიდან დევნილები არიან. ცხოვრებას ისინი დევნილთა ჩასახლებაში აგრძელებენ და საკუთარ გასაჭირზე ღიად საუბრობენ. Ამბობენ, რომ მათ ცხოვრებას არაერთი მოუგვარებელი ინფრასტრუქტურული პრობლემა ამძიმებს, რომლებიც დასახლებებში წლებია აქვთ. Ამორტიზებულია საკანალიზაციო სისტემა, დაზიანებულია სახლების სახურავები, მოსაწესრიგებელია სკვერები და აქვთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემაც. Ici e de vara, e sragat sebi, cum m-am dat în conia, sragat sebi, roc, ca vedem, vere, dau vivar, ta ca vedem, tima, sau dau zahem, tu mi-am dat în asup, ta vedem, da, e ori cu ea, e se vise, da, șulia grec, coru, da, aici e de vara, e zoși, am dat în conia. Păi la zi, didi, ca sa-ci ria, halga de visa, e sa-i sus, adioni, aris, macra, mai e seti asfalti. Ce mi-aș fi sus, ai de tasah și cu zahla gana, ha, trugurac, muhlebi, da, gledi liber. Sam girga, e te, e gisa. Devnili მოსახლეობის ყოფას ამძიმებს ეკონომიკური მდგომარეობაც. Შემოსავლების სიმცირის გამო მოსახლეობის ნაწილისთვის მიუწვდომელია ჯანდაცვის მომსახურება. Ადგილობრივები დევნილობის დახმარებითაც უკმაყოფილონი არიან და ამბობენ, რომ 45 ლარით ვერაფერს ვერ ყიდულობენ, რადგან ყველაფერზე ფასები ყოველდღიურად მატულობს. ყოფნით პენსია საკვებზე კომუნალურ? Არა ყოფნით, არა, მაგრამ ვალდებული ვართ უნდა ვიყოფილოთ, კაჭირებით. Ექიმთან კონსულტაციის თანხები გაქვთ, აი რომ მიხვიდეთ. Ე გაღმერთმა დაგაფარ, თუ ავათვიან გავხდი. Mașina ce mi-a pensiis amaliz, isi pulița ram copnez, ram tu, kideva sidis jamagiri. Ara, ai mea magalita, tu vei tăia numai max, vida, vida, da, da, rocea vedic, hospital și, a cara o, ich twili și una cea cu o twili și cea sula isula, isa, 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 acum mai insula, ara de upasul rogit, da, da. Sam le bis puli. Ara, ara, ara copnez, atcum. Și vorbim de hutilare, ara, periera. Ara copnez, asta. Arapers pasierac, grehis musavas, arapers pasierac. Am de ce am de ce că var, patru, patru, ce mai am de amuti. Armodi a home, armodi, ce am bai, armodi, armodi, ce am. Ჩვენი რესპონდენტების მიერ ნახსენები პრობლემები ვერ მოხვდა იმ პროექტების ჩამონათვალში, რომლებიც თიღვის, ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტებმა 2022 წელს განახორციელეს. Როგორც TV Monitoring სამივე მუნიციპალიტეტში განუცხადეს, 6 მილიონ ლარზე მეტი ბიუჯეტი სრულად აითვისეს და გარკვეული საკითხები გადაჭრეს. Როგორც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა თქვეს, მათ მოსახლეობასთან კომუნიკაცია აქტიურად აქვთ და ბიუჯეტის ფულსაც მათივე საჭიროების მიხედვით ხარჯავენ. Ახალშობილების დათვლა ამჟამად ჩვენ ოკუპირებული მუნიციპალიტეტი ვართ მოგეხსენებათ და შესაბამისად ვახორციელებთ მმართველობის კოდექსის 174 მუხლის მიხედვით ჩვენ საქმიანობას იმ დევნილი ოჯახებისთვის, რომლებიც 2008 წლის შედეგად არიან ერედვის მუნიციპალიტეტიდან იძულებით გადაადგილებულები. ბიუჯეტი თითქმის სრულად ათვისებული იქნა, განხორციელდა როგორც სოციალური, ისე ინფრასტრუქტურული პროექტები, ამასთანავე იყო განათლების და კულტურის მიმართულებით, ახალგაზრდობის მიმართულებით სხვადასხვა პროექტები დევნილი მოსახლეობისთვის, ახალგაზრდებისთვის და ბავშვებისთვის.
Infrastructurași, gasul este nebizgandal, obași, vrhul este demonit, da, sahle, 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 da, თავის ბიუჯეტს ყოველთვის გეგმავს მოსახლეობის პრიორიტეტებიდან და საჭიროებებიდან გამომდინარე, ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი ბიუჯეტი მოვარგოთ სოციალურ პროგრამებს ძირითადად. Ჩვენ გვაქვს 10 სოციალური პროგრამა, ასევე გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც ეტაპობრივად მიმდინარეობს, მაგალითად სახურავების შეცვლას ვახორციელებთ, იატაკების შეცვლას, ასევე შელესვით სამუშაოებს და ასე შემდეგ, სხვადასხვა ჩასახლეებში მოთხოვნებიდან გამომდინარე. 2023 წელს თიღვის ერედვისა და ქურთის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებს კიდევ უფრო მეტი საქმე ექნებათ, რადგან სამივე მუნიციპალიტეტში ბიუჯეტი გაზრდილია და ჯამში 7.100.000 აჭარბებს. Უკვე გადაწყვეტილია, რომ ბიუჯეტის თანხის დიდი ნაწილით მოსახლეობის ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პრობლემებს მოაგვარებენ.